კაი, პრემიერ ლიგა, ბევრი ფაქტი მაქვს პრემიერ ლიგიდან. მათ შორის სხვადასხვა რაიან შერკიზეა 2 და რაიან შერკი შეიძლება ისეთ შაბეჭდილება შექმნილი იყო ეხლა ნაკლებად, მაგრამ აი ერთი თვის წინ რომ ვერ არის ისე ხოძზე როგორც უნდა ყოფილიყო. თუმცა, ახე ამ სეზონში მაგალითად რაიან შერკის უკვე აქვს 4 შეხვედრაში 2 ან მეტი საგოლე პასი გაკეთებული. ეგეთი რაღაცა ამ სეზონში პრემიერ ლიგაში მაგდენი სხვას არავის არ აქვს. ბრუნო ფერნანდეს აქვს 3. 3 შეხვედრაში აქვს 2 ან მეტი პასი გაკეთებული რა და ამას აქვს 4 შეხვედრაში უკვე შეურთელია ძალიან. დღეს თუ ამ ბოლო თამაშს მაგარი პასი გაუკეთა, გეხის გაუკეთა ძალიან მაგარი რაღაცა. გარდა მაგისა, შერკის აქვს 10+ პასი ამ სეზონში. მაგ პასზე ცალკე უნდა რო უყურებდი ისე აღფრთოვანდი მაგ პასით. თორე ყველა მაგას იზამდა და აი მან რო ცენტრი გაჭრა, აი ძალიან თან მარცხენათი რო გააკეთა ძალიან კაი პასი. იმიტომ რომ თითქოს არაფერი ისეთი, მაგრამ შაბლონურად არ ითამაშა რა. ხო. კი. და თან აი ბოლომდე ის არ არის ხა შერკი ხო ცაცია, ასე იგი მარჯვენათი კარგად თამაშობს, მაინც არ თამაშობს ცუდად. ორი ფეხით ხო. და აი მანდ შეეტყო ხო ცაცია შერკი ეგრე მახსოვს ცაცია. კი, მეც ეგრე მახსოვს. ორი ფეხით ერთნაირად თამაშობს. ორი ფეხით კარგად თამაშობს, ძალიან ხო და აი მაგ პასშიც მაგანი ითამაშა თავისი როლი რა. 10+ პასი აქვს ამ სეზონში და სადებიუტო სეზონში ბოლო ფეხბურთელი, რომელსაც ეგეთ შედეგი ჰქონდა, იყო დმიტრი ბაიე. ბაიე. 2015-16 წლის სეზონში რა კაი, ძალიან კაი იყო. ერთი სიამოვნება იყო მაგის ფეხბურთის ყურება და რატომღაც მე თავი მოიკლა რომ დაბრუნდება იმაში მარსელში. ანუ რეალზე იყო საუბარი მაგ დროს მახსოვს მინდოდა. ხო. მინდოდა, იმიტომ რომ ვესტჰემში ქონდა საოცარი. არა და მე ევროპის ჩემპიონატს კაი ქონდა თუ გახსოვს. 16 ევრო კაი ქონდა კი. ჩელსიმ წააგო ზედიზედ 2 თამაში უკვე 3 ან მეტი ბურთით და ბოლოს ეგეთი რაღაც მოუვიდათ კონტეს ხელში. 2018-ში. მაშინ ბორნმუთთან და უოტფორდთან წააგეს ოღონდ. აი ეს კლასიკური ის არის, ქუჩები არ ვიწყებენ. კი. ფეხბურთელია რა. არსაიდან მოსული რომ ესე უცებ ტარაპტი ალბათ საუკეთესო მაგალითი მაგისი და აი ერთ-ერთი არის. ტარაპტი პროსტა ის იყო რა, აი ბენ არფა და ტარაპტი იყვნენ ერთი დონეა. ძალიან მომტყუებელი, საკაიფო. ეს დონითაც კი. ეს დონითაც ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელი იყო. სიტის და არსენალისთვის საგანგაშო სტატისტიკაა ერთის ხოთაშორის. ბოლო 10 მატჩი როა იყო პრემიერ ლიგის. აი 22 ტურიდან ზემოთ. სიტის აქვს 100 გოლი. ეგეთ თამაშებში ბოლო 43 ეგეთ თამაშში. ანუ ესე გამოწვევ ფაქტობრივად ბოლო 4 სეზონში, ხო? ანუ 4 სეზონის წინ, 2-3 სეზონის წინ, 2 სეზონის წინ ამ სეზონში კიდე. აი ბოლო 43 ეგეთი თამაშიდან, რომელიც იყო ბოლო 10 ტურის ჩემპიონატის, სიტის აქვს 1 წაგებაში. 1 წაგება 43 თამაშში. ბოლო 10 ტური იყო. ხო, ხვდები. ანუ 22-დან ზემოთ. ერთხელ წააგეს 43 თამაშიდან ბოლო. ანუ ეხლა ხო 7-ია დარჩენილი. 7 კი არა და. ხო. 7-ია, ხო დარჩენილი. ანუ გამოიწვია 5 სეზონი ბოლო. ეს სეზონი 7 პლუს 3 ამ სეზონის და 4 40 წინა 4 სეზონი. იმას? არ ვიცი, ბევრი ისე არ არის, იმას ბევრი ექნა. ერთი წაგება ბოლო 5 სეზონში, ბოლო 10 ტურში. არ ამგონია რომ იქამდეც ბოლოს ბევრი წაეგო. 32 მოიგეს. 10 პრე და ერთი თამაში წააგეს. ვისთან წააგეს არ ვიცი, ეგარ მინახავს. საინტერესოა ის ვისთან წააგეს ერთი თამაში. ელიოტ ანდერსონის დასაფასებელი სტატისტიკა თამაშები, სადაც 10-ან მეტი recovery ქონდა. თუ წართმევა კი არა, position recovery-ას წეძახია. ელიოტ ანდერსონს ამ სეზონში ეგეთი 10 თამაში აქვს ჩატარებული. ეს თითქოს არაფერი, მაგრამ როცა გაიგებ მეორე ადგილოსან რამდენი აქვს, მაშინ მიხვდები, რომ ძალიან დიდი სხვაობაა. მეორე ადგილზე არიან სობოსლაი, დეკლან რაისი, ჟოელ ლინტონი და მატეუშ ფერნანდეში 3-ით. ანუ იმ ტიპებს ამ 4 დიდებულ ფეხბურთელს აქვს სულ 3 თამაში ჩატარებული, სადაც 10-ან მეტი ის კონდა ორმაგიტო position recovery ხო და ელიოტ ანდერსონს აქვს 10 ეგეთ თამაში უკვე ჩატარებული. ტოტენჰემის ამბავი ვერ არის თლად კარგად მაგას ვილაპარაკეთ. დედერბი დანიშნვა წააგო ისო სანდერლენთან ამჯერად და ბიჭო ძალიან ცუდი მდგომარეობაა, იმიტომ რომ საშინელ ფეხბურთს თამაშობს გუნდი. ეხლა კიდე რომერო დაკარგეს. დღეს წავიკითხე რომ სეზონის ბოლომდე დამთავრდაო. ჩემპიონატში იქნებაო.
მაგრამ სეზონის ბოლომდე დამთავრებულია, ვეღარ ითამაშებსო და თუ ჩახედავ კიდე პრემიერ ლიგის ცხრილს, აღმოაჩენ, რომ უეჭველი არის, რომ ან გავარდება ტოტენჰემი, ან ვესტჰემი, ან ლიდსი, ან ნოტინგემი. და ძალიან ცუდა, არც ერთი გამინდა რომ გავარდეს ამ 4-ში. ერთ-ერთი უეჭველი გავარდება. ლიდსი ხა იუნაიტედთან იგებს. ტოტენჰემის გავარდნა საცოდაობაა. ხო, და ძალიან უცნაური იქნება ესეთი შესაძლებლობის მქონე გუნდის გავარდნა, მაგრამ ყველაზე ახლოს ტოტენჰემია ამას. და ხა მოვყვები ტოტენჰემზე. ერთ-ერთი ამბავი ისაა, რომ ახლა ამ წლის სტარტის მერე 2008 წელს დერბი კაუნთის ქონდა 18 მატჩიანი მოუგებელი სერია წლის დაწყებიდან მერე 2003 წელს სანდერლენდს ქონდა 17 თამაშიანი და 93 წელს სვინდონს ქონდა 15 თამაშიანი ტოტენჰემს აქვს 14 ანუ შედის ანტირეკორდების სიაში ანუ ამაზე მეტი წელი რო დაიწყო წლის დასაწყისიდან მოყოლებული მოუგებელი მატჩები 14 აქვს ტოტენჰემს ჩატარებული და ამაზე მეტი მარტო ქონდა სვინდონს 93-ში, სანდერლენდს 2003-ში და დერბის 2008-ში. რა საერთო ამ სამ გუნდს შორის რომელიც ჩამოვთვალე? სამივე გავარდა პრემიერ ლიგიდან. შესაბამისად, ტოტენჰემსაც მაქრივ არა კარგად საქმე, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ტოტენჰემი აღმოჩნდა გასავარდ ზონაში. პირველად 2015 წლის მერე, როდესაც თარის თუ დააკვირდა მიხვდები რამდენად სასაცილოა შედარება. 8 აგვისტოს წააგო კაილ უოკერის ავტოგოლით მანჩესტერ იუნაიტედთან და პირველი ტურის მერე იყო გასავარდ ზონაში. იმის მერე გასავარდ ზონაში ტოტენჰემი არ ყოფილა ბიჭო. 11 წელია, 11 წლის თავზე აღმოჩნდა ახლა გასავარდ ტურის ზონაში. მერე ხარ ითვლებათან. ხო, მაგრამ წარმოვიდგინე იმის მერე არ ყოფილა გასავარდ ზონაში. ეხლა არიან. და ნუ ისიც გითხარით, რომ წლის დაწყებიდან მოყოლებული თამაში არ მოუგეთ. მოჰამედ სალახმა შეაგდო ასევე ამ ტურში და სულ არის 5 ფეხბურთელი პრემიერ ლიგის ისტორიაში, რომელსაც 250 გოლში აქვს მონაწილეობა მიღებული, გოლს პლუს პასის სისტემით, პენალტები რო გამორიცხო. რა თქმა უნდა არის ვეინ რუნი, გიგზი, შირერი, ენდი კოული და სალახი გახდა მეხუთე ფეხბურთელი. 157 გოლია გატანილი პენალტების გარეშე და 93 საგოლე პასი. ძალიან მაგარი შედეგია. კი, არა, სასწაული შედეგია და ხო, ძალიან საწყენია რომ ესეც ფორმაშია სალახი და ესეთი ვარდნა აქვს. არ ვიცი ამდენად ბოლო სეზონი შეიძლება იყოს. ხო, დიდი შანსია მაგის. იგორ ტიაგომ გაიტანა 2 გოლი სხვათა შორის. და ძალიან მიუახლოვდა ჰოლანდს ერთ გოლში. და იგორ ტიაგო არის უკვე მესამე ფეხბურთელი ბრენტფორდის ისტორიაში, ბრენტფორდის შემადგენლობაში, რომელსაც 20 ან მეტი გოლი გაიტანა ერთ სეზონში. წინა ორი გახსოვს ვინ იყვნენ? როგორ? იგორ ტიაგო გახდა მესამე ფეხბურთელი ბრენტფორდისთვის, რომელსაც აქვს 20 ან მეტი გოლი გატანილი. წინა ორი ვინ იყო ბრენტფორდის რიგებში? არ ვიცი. მარტივია. აივან ტონი და ბიუმო. მიკიტანი. 2022-23 წლების სეზონში იყო აივან ტონი და 24-25 ამ შარშან იყო ბიუმო. 2021-ში გადმოვიდა ბრენტფორდი პრემიერ ლიგაში. და მაგედან მოყოლებული არავის არც ერთ გუნდს პრემიერ ლიგის არ ყოლია ამდენი 20 პლუს გოლის გამტანი ფეხბურთელი. წარმოიდგინე. არც სიტის, არც ჩელსის, არც იუნაიტედს, არც არსენალს, არც ლივერპულს. ბრაზილიის ნაკრების ძირითად ფორვარდობას უმიზნებს თუ? რატომაც არა, კი, ხო გამოიძახა ანჩელოტი. ბიჭო, არა, ბრენტფორდი რო აიღო ცალკე სასწაული ტიპებს თავდასხმელები რო ნახო ბოლო 6 წელიწადში აწყავდათ, ხო? სასწაული სასწაული თავდასხმელები ყავდათ ტიპებს. და просто ეს ზრდიან ფორვარდებს და უშვებენ მე. ხა დიაგუჯერებთ აქ, მაგრამ ალბათ ესეც წავა, რა ვიცი. მით უმეტეს დიდი შანსი მსოფლიო ჩემპიონატზე ითამაშოს კიდეც. არსენალს რაც შეეხება 49 შეხვედრაში 49-თან მნიშვნელოვანი რიცხვი არსენალისთვის, ხო, წაუგებელს ეს მაგდან იძლებოდა. პირველ 49 შეხვედრაში ამ სეზონში ყველა ტურნირზე 3 თამაში წააგეს სულ. ბოლო 4-ში წააგეს ასევე 3. და თან 2 აქედან ტურნირიდან გამოვარდნა დაუჯდათ, შეგახსენებთ ლიგის თასის ფინალი იყო ერთი და ერთი თასის მეოთხე ფინალი. ვიქტორ იოკერეს, რომელიც კრიტიკის ობიექტი იყო, 18 გოლია ყველა ტურნირზე გატანილი. და პრემიერ ლიგის ეპოქაში სადებიუტო სეზონში ამაზე მეტი არსენალის შემადგენლობაში მარტო 2 ფეხბურთელს გაუტანია ერთ სეზონში. ერთი ტიერი ანრი არის. მეორე ალექსის სანჩეს. ასე რომ აი. სანჩეს არსენალში ძალიან კაი იყო. ხო, მაგრამ ხო ანრი. არა, ანრი ხო, გავიგე. მაგრამ სანჩესი იყო, ანუ ათრევდა გუნდს ისეთი კაი იყო. ხო, არა. ნუ არსენალი არ იყო მთლად კარგი იმ პერიოდში. ხო, ერთი ეგ იყო. ჯუნიორ კრუპი ალბათ გაუტანა გოლი არსენალს 10 გოლი აქვს უკვე გატანილი ამ სეზონში და პირველი თინეიჯერია
1999-2000 წლების სეზონის მერე პირველი თინეიჯერია, რომელმაც 10 ან მეტი გოლი გაიტანა სადებიუტო სეზონში პრემიერ ლიგაში. თუ გასოს მაშინ ვინ იყო 99-2000? აი, როგორ გამახსოვრება ხა, მაგრამ მიგახვედრებ. Coventry-ში თამაშობდა. ცოტა ხანი იყო მაგუნჩი. მაგრამ მაქედან დაიწყო რა რეალურად ეს. 19-2000 ხო. თინეიჯერი. მელა გუნდებსაც შემოგაშულებს ხვებს და მე მიხვდებიან. Coventry-ს ლამპარდი იყო თუ? არა, Coventry-ს ლამპარდი ტრენერიაში ჩემო თუ. Coventry-ს მერე ითამაშა Tottenham-ში. მე მგონი გაიერი კი არა. არა. გუნდებს გეტყვის ითამაშა და მიხვდები. Tottenham-ი, Liverpool-ი და Milan-ის Inter-ი. ჰა? Tottenham-ი, Liverpool-ი და Milan-ის Inter-ი. Coventry, Tottenham-ი, Liverpool-ი, Milan-ის Inter-ი. მაგ თავმჯდომობით არა ოღონდ. ატაკებ ხა თავმჯდომობას. ვინა? რობიკინი. რობიკინი იყო. Coventry-ს მე Inter-ი იყო, Tottenham-ი და Inter-ი იყო, და მე იყო Tottenham-ი, Liverpool-ი და მე Tottenham. და ბოლო ფაქტი პრემიერ ლიგიდან სულ მეორე შემთხვევა იყო პრემიერ ლიგაში West Ham-ისთვის, როდესაც ორმა ფეხბურთელმა გაიტანა 2-2 გოლი. ეხლა იყო 4-0 მოიგეს. კასტელანოსმა შეაგდო 2, რაც ნორმალურია, იმიტომ რომ ფორვარდია და 2 გაიტანა მავროპანოსმა. რაც არაა ნორმალური, იმიტომ მცველია. და მანამდე ერთ-ერთი შემთხვევა West Ham-ის ისტორიაში ეგეთი დაფიქსირებული იყო 1997 წელს მაისში, სეზონის ბოლოს, როდესაც Sheffield Wednesday-ს 3 გოლი გაუტანა, ძალიან სასწაულმა ხალხმა შეაგდო გოლები. 3 გოლი გაუტანა პოლ კიტსონმა და 2 ჯონ ჰარტსონმა. ხეცმა მოთამაშე ჰარტსონი მე წავიდა და Celtic-ში თამაშობდა და ძალიან მაგრა და კიტსონი გენიალური კაცი იყო. რიჟა. რამდენი ფაქტია ეს? ძალიან გაუბერე შე. დოხუია ფაქტი მქონდა პრემიერ ლიგიდან. აი ეს რამდენიც იყო. რამდენიც იყო დოხუია იყო. არა, всё, მორჩი. ბატონო ვახტანგ. დიახ. უღრმეს მადლობა დღეს ძალიან დიდი ის ქონდა რუბრიკა. არა, მე კიდე მაქვს რაღაცა. კიდე გაქვთ ძალიან სასიამოვნოა. აი, მაშინ ბაცუცვა ამოვარჩევ. არა, უცებ ვიტყვი რამდენიმე ფაქტს. ამოვარჩევ, ისაც ამორჩეული მაქვს. საინტერესო რაღაცია, ნახე. ან მნიშვნელოვანი მოხდა ბაიერნმა დაამყარა რეკორდი. ბუნდესლიგის. წინა იმაში ხო დაამყარა. არა, ეხლა 105 გოლი დააგროვეს, 101 რო გაიტანეს, უკვე რეკორდი იყო. და 105, 101 გაიმეორეს და 102 რეკორდი მოხდა. ვიცი ეგ, ვიცი. თავისი რეკორდი გაიმეორეს. ბუნდესლიგის იმას უყურებ. ფათაშოს რეკორდი დაამყარეს, რომელი სეზონის რეკორდი გაიმეორეს. წიდან მოხსნეს. გერდ მიულერმა 40 გოლი სადაც გაიტანა. რეკორდი რო იყო, სამ ლევანდოვსკი მოხსნი და მაგ სეზონში ჰქონდა 101 გოლი გატანა. ეხლა 105 აქვს უკვე. კეინი და ოლისე გახდნენ მეორე წვილი, რომელსაც 30 გოლს პლუს პასი აქვს. ბუნდესლიგაში. ბოლო 20 წელიწადში. პირველი იყო გრაფიტა და ჯეკო. ვაუ. ეცები. გარდა ამისა კომპანიის 76 მოგება აქვს. უკვე ბაიერნის მწვრთნელის რანგში 100 თამაშში. და ამაზე მეტი მარტო ქონდა პეპ გვარდიოლას 37. 11 მხოლოდ. კაი, ლა ლიგაში მურიკის აქვს უკვე 21 გოლი გატანილი, რაც ნუ პიზდაცია. გაძრეულია კვალიტეტს. ძალიან ახლოსაა მბაპესთან, ყველაზე 23 გოლშია. 30 შეხვედრაში აქვს 21 გოლი და მალიორკას ფეხბურთელებიდან 21 საუკუნეში ამაზე მეტი მარტო ერთ კაცს აქვს გატანილი, აბა ვის? მალიორკას ფეხბურთელები, იმას რა ქვია, გუისას ხო? გუისას აქვს გატანილი 27 გოლი. თავის დროზე როცა ბომბარდირი გახდა. 100 მატჩი ყველაზე ლა ლიგაში, ყველაზე ახალგაზრდა ასაკში ახალი რეკორდსმენი ლამინ იამალი 18 წლის და 272 დღის მოხსნა რაულის რეკორდი. ის სახში არ მაქვს მაგდენი თამაშში ჩემი. რაულის რეკორდი მოხსნა. მესამე ზე მუნიაინის ფოტოშორს. და ძალიან საინტერესოა ეს. მართლა უცნაური, ანუ უცნაური არ გიგბერში აგდო, მაგრამ მაინც გამიკვირდა. პირველი მარტის მერე. ტოპ 5 ჩემპიონატის ფეხბურთელებიდან. პირველი მარტის მერე. ყველა ტურნირზე, ყველაზე მეტი გოლი ვის აქვს გატანილი? ვალვერდე? აი ხაც შეაგდო. ტოპ 5 ჩემპიონატის ფეხბურთელებიდან ბოლო თვენახევარში ყველაზე მეტი გოლი ყველა ტურნირზე, ოღონდ აქვს გატანილი ფედე ვალვერდეს 7. 6 აქვს გატანილი რაფინიას, რომელიც დამირებულია უკვე. დენი ზუნდავს, რომელიც ძალიან მაგარ ფორმაშია, ბოლოს 3 თვეში ორჯერ გახდა, მაგრამ ბუნდესლიგის ფეხბურთელი. ბოლო თვეს ნაკლად გახდა. და დონიელ მალენს. ეხლა 3 გოლი შეაგდო. კი, ჰეტრიკი შეასრულა, ეხლა ნახე. ჰეტრიკი შეასრულა, ეს ფაქტი აქ არ მიწერა, მე ხა გამახსენდა. მიმოხილვას უყურებდი.
კომენტატორი, ძალიან კაი კომენტატორი ყავს სერიას YouTube-ის არხს ფოტოშორის და კომენტატორი ამბობდა, რომ ძლივსო როგორც იქნება ჰეტრიკი გვაქვს ჩვენცო სერიაში. პირველი ჰეტრიკია. პირველი იყო ამ სეზონში. ამოყოლებით კიდე. რა დანძრეული აქვს თქო, ვარსკვლავი არ ყავს შეჭი. პირველი ჰეტრიკი იყო წელს ბიჭო და შარშანაც ერთი იყო. და შარშან რომ გულისხმობ იმას, ისა შარშან ხო 2025-ში. შარშან გულისხმობ 2025-ში იყო. 24-25 ხო, 24-25 სეზონს კი არა. ერთი ჰეტრიკი იყო 25-ში. ანუ 24-25 წლების სეზონში ბევრი იყო. დუბლები ბევრი არა, 4 იყო. ბევრი. დუმფრისში აგდო. დუბლები ხო ახლა რამაც შეაგდო და ამაც, მაგრამ ბიჭო, ჰეტრიკი იყო პირველი. მე რამდენი ტურია მთავრდება ჩემპიონატის შეჩემ. სირცხვილია ბიჭო. და შარშან 4 თუ 5 იყო, მაგრამ 2025-ში იყო 1. ისიც ტექნიკურად რო თქვა ჰეტრიკი არ იყო შეჩერმა, იმიტომ რომ პოკერი იყო. რეტეგი გაიტანა 4. წარმოვიდგინე 2025 წელს, თელ 2025 წელს სერიაში 1 ჰეტრიკი იყო, ნუ პოკერი, რეტეგის 26. ანუ ჰეტრიკი არ ყოფილა ტექნიკურად. ჰეტრიკი არ ყოფილა, ხო. და ეხა იყო 26-ში მალენის ეს შეჩერმა. ეს სიგიჟეა. მაგრამ ბიჭო ბომბარდიერსაც ეთყობა. 16 გოლით უარი პირველს ლაუტარო. მე 11 აქვს მეორეზე არიან პასი და დუვიკასი. მესამეზე რამდენი ფეხბურთელი აქვს ვარცდები? ერთი და მალენი შეჩერმა. 10 გოლია ბიჭო. იანვარში გადავიდა. ტიპს ანუ მომენტ შემდეგ ტურში შეუძლია რომ მეორეზე გადავიდეს. და თუ ცოტა გაიგიჟა თავი, ბომბარდირი შეიძლება გახდეს სერია. სერია 100 ბიჭო. აი ლაუტარო დაასვენო და დამამიიღოს ან რაღაცა რა. просто ის გაიტანს ალბათ სადღაც ეხა 16 გოლი. ამას გაიტანს. მაგრამ არის 16 გოლი შეჩერმა, არაფერი არ არის ვაფშე. სკოტ მაკტომინეი გახდა პირველი ფეხბურთელი, პირველი ნახევარმცველი, ცენტრალური ნახევარმცველი, რომელმაც პირველ 2 სეზონში, პირველ სეზონში, ბოლო 2 სეზონში 20-იან მეტი გოლი დააგროვა ტოპ ჩემპიონატში. არავინ არა სხვა რა ესაკვირია. და დაჟე რომ ივამატოთ შემტევი ნახევარმცველები, მარტო კოლ პალმერს აქვს მეტი. 24. და მაკტომინეს აქვს 20. ცენტრალურ ნახევარმცველებში ლაპარაკობთ პირველზე ერთთან დიდი უპირატესობით. ხო, პასსა კატეგორია როგორც გითხარით და ძალიან მაგარი ისაა რომ 11 გოლი აქვს პროცენტი 10-ია გატანილი თამაშიდან და მეორე ადგილზეა სერიაში პირველს ლაუტაროა 12-ით. ანუ 16 აქვს ჯამში, მაგრამ 4 პენალტით აქვს. ძალიან პიზდეც. იმის მილანიც ვაფშე. მილანში ის აქვს 5 გოლი აქვს გატანილი. არა. ეს წინა ერთ-ერთი გადაცემაშიც თქვი. და გაიტანა ამ ტურში კიდე და ისა შეიცვალა კიდე სტატისტიკა ცოტათი. 2019-20 წლების სეზონში ჰქონდა ამ ფეხბურთელს დებიუტი, რომელიღაც ფეხბურთელს. და მხოლოდ აი ამ პერიოდიდან მოყოლებული 2019-20 წლების სეზონიდან მოყოლებული მხოლოდ ლიონელ მესის და კილიან მბაპეს აქვს უფრო მეტი გოლი გატანილი საჯარიმოს გარედან, ვიდრე ამ მოთამაშეს. ევროპის ტოპ ჩემპიონატებში. მესიმ გაიტანა 23 გოლი. რაც ნუ როდაფიქდე სიგიჟეა იმის ფონზე რომ წავიდა შედარებით. ნუ მბაპეს 24 აქვს, ანუ 11 აქვს. და მე მოდიან კეინი 21 გოლი და ეს ფეხბურთელი. თუ გახსოვს ვინ? იმიტომ რომ რამდენიმე გადაცემის წინაც ვახსენეთ, იმიტომ რომ იქაც შეაგდო მაშინაც ჯამს განა გაიტანა. იტა სერიაში, ხო? მახსოვს, მაგრამ ვერ ვიხსენებ. მალინოვსკი. ხო, მალინოვსკი. მაგარი გოლები გააქვს, ხო? 21 გოლია გატანის საჯარიმოს გარედან აი ამ წლებში, ამ პერიოდში და ჰარი კეინს აქვს ამდენივე. ნუ უშუალოდ მარტო მესი და მბაპე. და ბოლო ფაქტი, ეს მალენს ეხება, მას მე რაც იანვრის შუაში დებიუტი ჰქონდა სერიაში, ტოპ 5 ჩემპიონატში, მარტო ჰარი კეინს აქვს უფრო მეტი გოლი გატანილი. 11. მალენ გაიტანა 10. კარჩ რომა და მალენი აი კარგად უხდებიან ერთმანეთს. აი მართლა კარგად უხდებიან.